გაიყურებ. შური იცი რა არის? ძალიან მარტივად რო თქვა, ზოგადად მე ადრეც გითხარით. აი ადამიანს აქვს 36 და 6. ავთიაქებზე ხო გინახეთ ეს რა წერია? ტემპერატურა, სიცხე. შური იცი რა არის? როდესაც ადამიანი გაიგებს, რომ მეზობელმა რაღაცა განძი იპოვა და ტემპერატურა როა 39 და 6-ზე. ეს არის შური. ხო და არა და რო ეფიქრა, რომ ეთყობა მას ღმერთმა ეს განუკუთვნა. მეც ალბათ რაღაცას მარგუნებს და გაეგრძელებინა თავის საქმე, თვითონ უფრო მეც იპოვიდა და არც ციცხი არ აუწევდა. შემდეგ